ცხრაივნის საღამოს 18 საათზე წერათა სახლში გამართება პოეტ მაია ხოფერიას კრებულის შენში ლექსებად დავიფანტების წარდგენა. საღამოს ორგანიზატორია ეთუნა მდინარაძე. პატივისცემით გეპატიჟებით ყველას. ეწოდის ეცას, იყო დრო გესმოდა ჩემი, სიცოცხლე ქარიშხალს გავდა, სული თავს იკლავდა ფრენით, დავჭი ჩამოშლილი სადღაც, სველი ნაწვემარი კაბით, იცი, შენი კოცნა გამყვა, როცა დაგეკარგე ქარში, აღარც გაზაფხული მათრობს, აღარც სიყვარული თვთვები, სულში უშენობა მზადრავს, სადღაც უპატრონოდ ვკვდები. შენ კიდევ დიანი იქნებ, ნატრობდა ფიქრებში მალა, აღარ გადავრჩები ჩემ, თუ არ მიპატრონებ ახლა. Thank you.